Indoeti, ertdros, Didi Britanetis, martvelobis khvesh iqo, akhla ke imas induri tsarmoshobis katsi martavs. Did Britanets akhali da mepeze mdidari premier-ministri khavs. Khveqnis istoriashi ert-ertma qvelaze akhalgazrda premier-ministrma Liz Trussisgan uplevmosileba uke gadaibara. Indoeli emigrantebis shvili Rishi Sunaki qvelaze mdidari politikosia, romelsats Downing Street-is 10 nomershi mushaobis shesadzrebloba mieca. Forbes-ის ინფორმაციით, მეფე ჩარლზ მესამის პირადი ქონება 500 მილიონ დოლარს შეადგენს. სუნაკისა და მისი მეუღლის კი 810 მილიონ დოლარს. მეფეზე მდიდარი პრემიერის ქონების რეალური წყარო წარმატებული ქორწინებაა. 13 წლის წინ სუნაკმა ინდოელი მილიარდერის ნარა იანა მურთის ქალიშვილზე იქორწინა. Miliarderi Simamris, rus politicul figurăptan, ca și Revis Gamos, Sunax, Bucina Agdegebi, Hșida Dagretegeben. Natia Ceheria Urtneba, curierii PS studiez, Natia Saham și Dobs. Saham și Dobs. Ide vreau să citi britanicii strigit, ormuțul, meciul de mede, premier ministru și așa. Rishi Sunak is danishvit britanitis istoriashi bevri ram moxta pirvelat is aris aziuri tsarmoshobis pirveli premier-ministri aseve pirveli premieri romelits britanitis monarkhze Charles mesameze upro mdidaria bolo ori saukunis ganmolobashi qvelaze akhalgazda premier-ministria romelits britanets qolia da bolo sam tveshi britanets kveqanas qavda sami premier-ministri romlebmats daikaves Downing Street-is 10 nomershi mdebare rezidentsia da Rishi ambobs rom is imedovnebs tsinamorbedisgan ganskhov უფრო დიდხანს დარჩება ამ რეზიდენციაში, ჩვენც და მაყურებელმაც კარგად იცის, რომ ლიზ ტრასმას უმრაღაც 44 დღე გაატარა, როგორც დიდი ბრიტანეთის პრემიერმა და მან დაუტოვა ძალიან მძიმე მემკვიდრეობა ახალ პრემიერ-მინისტრს, რადგან მისმა გატარებულმა ეკონომიკურმა რეფორმებმა უფრო ცუდ მდგომარეობაში ჩააგდეს ბრიტანეთის ეკონომიკა და ახლა რიშის ამოცანა ზუსტად ეს არის, რომ შეძლოს ქვეყნის გამოყვანა ამ ეკონომიკური კრიზისისგან. Როგორც აღნიშნეთ, სუნაკი ბრიტანეთის მეფეზე მდიდარია, მოგვიყვები კონკრეტულად რა ქონებას ფლობს ის. Უკეთესად რომ წარმოვიდგინოთ ჩვენც და მაყურებელმაც თუ რა ქონებას ფლობენ რიში სუნაკი და მისი მეუღლე, გეტყვით რომ 67 მილიონიან ქვეყანაში 250 უმდიდრესი ოჯახიდან ერთ-ერთი მათი ოჯახია. Უფრო კონკრეტულად კი Forbes-ის ინფორმაციით და შეფასებით სუნაკისა და მისი მეუღლის ქონება, საერთო ქონების ღირებულება შეადგენს 730 მილიონ ფუნტ სტერლინგს, რაც ორჯერ მეტია ვიდრე დიდი ბრიტანეთის მეფის ჩარლზ მესამისა და კამილას ქონება. Ასევე ამავე გამოცემის ინფორმაციით, რიში სუნაკსა და მის მეუღლეს დიდ ბრიტანეთში და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში, უფრო კონკრეტულად კი კალიფორნიაში აქვთ 4 სახლი, რომლის ღირებულებაც 18 მილიონი დოლარია. Უძრავი ქონების გარდა, რიში სუნაკის მეუღლეს ასევე აქვს დამატებით ფინანსური აქტივები მილიარდერი მამის კომპანიაში და ზუსტად ეს მილიარდერი მამა, რომელიც ინდოეთში ბილ გეიტსად არის წოდებული, დგას მათი ქონების სიმდიდრის უკან. Ეს არის მათი სიმდიდრის წყარო, ტექნოლოგიური გიგანტის ინფოსის დამფუძნებლის ქონება Forbes-ის ინფორმაციით შეფასებულია 4.5 მილიარდ დოლარად. Natia, Rishi Sunaki, პირველი ინდური წარმოშობის პრემიერ-მინისტრია, რომელიც დიდ ბრიტანეთს ყავს და დამთხოვა იყო ისიც სიმბოლური, რომ მისია არჩევა ერთ-ერთ ინდურ დღესასწაულს დივალს დაემთხვა. Რა რეაქცია ჰქონდათ ინდოეთში? 75 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ინდოეთმა დამოუკიდებლობა მოიპოვა და ის უკვე აღარ არის დიდი ბრიტანეთის კოლონია და ზუსტად 75 წლის თავზე ქვეყნის სათავეში ინდური წარმოშობის პრემიერ-მინისტრი დგას. ეს ფაქტი, რა თქმა უნდა, ყველაზე ძალიან გაუხარდათ ინდოეთში და ახლა წაგიკითხავთ იმ სათაურებს, რითიც გააცნეს მოსახლეობას ახალი ამბავი ინდოეთში მედია საშუალებებმა. დივალის კიდევ ერთი საჩუქარი ქვეყანას ინდური წარმოშობის რიში თეთრებს მართავს, დაწერა ინდოეთის უდიდესმა გამოცემამ დაინიკ ბასკარმა, რომლის ტირაჟიც თითქმის 5 მილიონია. ინდოელი შვილი იმპერიის სათავეში ბრიტანეთში ისტორია ერთ ციკლს ასრულებს. ინდოეთი ერთდროს ბრიტანეთის მმართველობის ქვეშ იყო, ახლა ინდური წარმოშობის კარტის მართავს ქვეყანას, გამოცხადა ინდურმა ზინიუსის სამყარმა. Თუმცა უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ინდურისგან განსხვავებით ბრიტანული პრესა გაცილებით კრიტიკულია რიში სუნაკისა და მისი ოჯახის მიმართ. აქტიურად საუბრობენ იმის შესახებ, რომ მის ოჯახს კავშირი აქვს რუსეთთან. როგორ პასუხობს ამ ბრალდებას ბრიტანეთის ახალი პრემიერი? Როგორც აღვნიშნეთ, რიში სუნაკისა და მისი მეუღლის სიმდიდრის უკან დგას მილიარდერი რიში სუნაკის სიმამრი. სკანდალი ზუსტად მის კავშირებს უკავშირდება ვლადიმერ პუტინთან. სიმამრის კომპანია ინფოსისი ისევ აგრძელებს ფუნქციონირებას რუსეთში, მიუხედავად დასავლეთის მიერ დაწესებული სანქციებისა. მედიის კრიტიკულ კითხვაზე, თუ შეიძლება თუ არა, რომ მისი ოჯახი ფინანსურ სარგებელს იღებდეს პუტინის რეჟიმისგან, პარალელურად იმისა, რომ დიდი ბრიტანეთი და ბრიტანელები ეხმარებიან უკრაინას, რუსეთს
რუსეთის წინააღმდეგ ომში, რიში სუნაკი პასუხობს, რომ მას არ აქვს არანაირი პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში, რადგან ამ კომპანიაში წილი აქვს მის მეუღლეს და არა მას. ეს კომპანია ეკუთვნის მის სიმამს და არა მას. შესაბამისად, ის პასუხისმგებლობას ვერ ხედავს და ეს სხვათაშორის ერთ-ერთი მიზეზია, რის გამოც კრიტიკოსები მას აკრიტიკებენ, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ნატია, შენ ახსენე უკრაინასთან ურთიერთობა და სუნაკი უფლებ მოსილების ოფიციალური შესრულების დაწყებიდან რამდენიმე საათში ტელეფონით ესაუბრა უკრაინის პრეზიდენტს ვოლდიმირ ზელენსკის. Საინტერესოა რა კონტურები იკვეთება, როგორი იქნება უკრაინასთან ურთიერთობა. Rishi Sunaki პირობას დებს, რომ ის აუცილებლად გააგრძელებს დიდი ბრიტანეთის პოლიტიკას და დაეხმარება უკრაინას, გააორმაგებს ამ დახმარებას. ვოლოდიმირ ზელენსკი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც დაუკავშირდა და მიულოცა გაპრემიერება, მათ ასევე ისაუბრეს, როგორც აღნიშნეს სატელეფონო საუბრით, და ამ საუბარში ვიზიტიც ჩაინიშნა, თუმცა კონკრეტული თარიღით, როდის იქნება ეს ვიზიტი, ჯერჯერობით არ ვიცით, ახლა ზუსტდება. მადლობა ნათია, ეს ნათია ჩეხერია იყო.